ეს ყველაზე მოთხოვნადი მანქანა და მოდი ბევრს აღარ ვილაპარაკებ და გადავალ პირდაპირ მანქანაზე. მე მინდა წარმოგიდგინოთ ზელდა 320 208 კუზაო, რომელიც ძალიან ძალიან ჩქარი მანქანაა. Ну, ჩქარი მანქანაა როგორ მეგობრო. Ქარხმა თამანქანას აქვს თუ არ ვწდები 221 ცხენი ზალ. Მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს ავტომობილი არის განსხვავებული. Ამ ავტომობილს გააჩნია სამი ტურბინა და სამი კომპრესორი. Მეგობრებო, ჩვენ გვყავს გენიალური ინჟინერი, მეგობრებო. Საერთოდ ინჟინერიც არ არის. Ძალიან ბევრი პროფესია აქვს. ეს არის გულვერდი. გულვერდი, ექიმი, მეწარმე, ინჟინერი და ბოზანდარა. Მე მინდა მოგახსოვოთ ორიოდე სიტყვა მის გულვერდის გენიალურ ინჟინერულ მოფიქრებაზე. აი ამას ხედავთ, ოპერატორს ხო ახლოს მოიტანოს კამერა. ეს მეგობრებო არ გეგონოთ უბრალოდ გატეხილი. Ეს არის ჰაერის მიმართველი, რომელსაც გააჩნია ორი ფუნქცია. პირველი ეს არის ეგრეთ წოდებული down force, ანუ ჰაერის ნაკადი მანქანას მიწაზე ეგრეთ ესე ვთქვათ აწებებს, მაგრამ სამხარეს, ამიტომაც დადის ეს მანქანა ესე. Და მეორე გაგრილება, მეგობრებო, შიგნით არის ტრუბკები, რომლებიც მიდის სათითაოდ ყველა ტურბინაზე და კომპრესორზე და აგრილებს. ხო. აი, როგორც იცით, ეს ტუნინგოვი ბზარი, ერთი ბზარი, რომელიც არის სპეციალურად დაწუნინგებული, გვაპირებთ აქეთ ხარეს, აი აქ გვინდა მეორე ბზარი გაუკეთოთ, მეგობრებო, იმიტომ რომ ბევრად სწრაფად ივლის მერე. Ну, აქ ხედავთ ერთ ტურბინას, ერთი ტურბინა გვაქვს გამოჩენილი, იმიტომ რომ მერე ეშინიათ ხოლმე, აღარ დგებიან, ორი ტურბინა დამალულია, ერთი ქვემოდან არის და მეორე ბაგაჟნიკშია. Აი აქ მემიდა თქო ოპერატორს. ოპერატორს მე თქო, აი ხედავთ 400 წერია, 0 წაშლილი არის. Ну, 400 აქვს მაქსიმალური სიჩქარე, ну 404, მაგრამ 400 დავაწერეთ, მაინც 404 ცოტა ისეთია. ბუგაც ხო არ გავასწრეთ, ახლა სიცხვილია. მე მინდა წარმოგიდგინოთ ეს ეგრეთ წოდებული ბაჩოკი, რომელიც არის წყლის მისასმელი წინა შუშაზე, რომ დაიშვება, რომ გაწმინდოთ, მაგრამ აქ მარტო წყალი არის ხმევა, მეგობრებო. კარგად დააკვირდით თავსახურს, ახლოს ნესტლე, ანუ ყავაც შეგიძლიათ ჩაასხათ და პირდაპირ საიდანაც ასხავს წყალს, სალონში არის შეყვანილი და პირდაპირ პირში ასხავს ყავას მძღოლს, მეგობრებო. აქ ხედავთ ორ ცალ, ну, სამი ტურბინა კი აყენია, მაგრამ ორი ცალი პატარაც დავაყენეთ. Ანუ საერთო ჯამში ხუთი გამოდის, მაგრამ ეს პატარა ტურბინები ისე რა, პროსტა დავაყენეთ. ეს არის, მეგობრებო, აგერ ხედავთ წითელ კნუკას, ეს არის პირდაპირ დააჭე და რაკეტა ხდება მანქანა. ასევე თქვენ ყველა გავამახვილო აი ამ პაუჩზე. ეს არაფერი ტექნიკურ მოვალეობას არ ასრულებს, უბრალოდ მანქანის პატრონი არის პიტერ პენის მულტფილმი რო არის ფანი და იქ დოქტორი კაუჭა იჩითება და იმის საპატივსაცემლოდ აქვს ეს დაკიდული. Ну, სიჩქარე აწერია 260, მეგობრებო. მაგრამ იტყუება, ნამდვილად იტყუება, სპეციალურად არის გაკეთებული, რომ არ დაივნენ მოწინააღმდეგეები, მეგობრებო. ეხლა, მეგობრებო, ჩვენ დავიძრებით ამ მანქანით და განახევით თუ რამხელა პოტენციალი გააჩნია. მაგრამ სანამ დავიძრებით, მე მინდა გითხრათ, რომ შეიძლება ხედავთ ამ დისკს. ეს დისკი ჩვეულებრივი არ არის. ხედავთ აქ ჭრილებს. აი ხედავთ ეს. ეს ბზარები არ არის. ეს ტუნინგოვი ბზარებია, როგორც ძრავში. ამ დისკის ფასი არის მერყეობს 80000-დან $156,000 შორის. გააჩნია ოფციებს, თუ გინდათ ეკნევათ, ეკნება შუშების აწევ-დაწევა და ასე შემდეგ. კაცი ჭამია. არა ამ ქვეყნიური მანქანა, მანქანა ჯოჯოხეთიდან. Და დავიზრებით ახლა. ჩვენ გვინდოდა ავტოდრომზე შესვლა და იქ გვეჩვენებინა მისი პოტენციალი, თუმცა ავტოდრომა უარი გითხრა, რადგანაც ასეთი სტრაფი მანქანებით დანარჩენ ბოლელებს
მუხამს დაუკარგავთო და არ შეგუშვეს მეგობრებო. ახეთ მეგობრებო, უბრალოდ დააფიქსირეთ. Moglet, khanakit gaiknia, khanikit gaiknia, khanakit gaiknia, khanikit gaiknia, megobrebo. Sastauli mankana da, udume sastauli mtsholi var, u davimurchile es monstri. Da ekha mivigot maksimaluri siamoneba. Tsavida. Chinwale tadis megobrebo, is mankana prosta kanaops, magra mere daro kanaops. Miti, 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 miti. Samasi. საქართველოს ამ უსტავის მუნიციპალიტეტმა აგვიკრძალა ამანქანის გარეთ გამოყვანა 10 წუთზე მეტი, რადგანაც ხალხს შიში სწარცებს. და უბრალოდ ფანტასტიკურია, შეგრძნებებს ვერ ახსნი მეგობრებო, ისეთია სასწაულია მეგობრებო, არ ვიცი რა. Დააჭერ გასმულ სიდერიაზე გაკრავს მეგობრებო, მართალია პავროტებში ვერ წვება როგორც შავი ტროიკა, მაგრამ არა უშავს. მიდი! ცხინვალია მეგობრებო, ცხინვალია, უბრალოდ ფანტასტიკურია ეს ყველაფერი. არ შემიძლია მე ღარ გავედით, რადგანაც არ შევაშინეთ. ბაშუკის ძღოლი. Da, მეგობრებო, ახლა ჩვენ განახებთ სტარტიდან თუ რამხელა პოტენციალია გამანკანას. წავიდა. ცეცხლი, მეგობრებო, ცეცხლი ჯანდაბა და არ გადარჩენა. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის და აქვე მინდა ვოლვერდის უთხრა, რომ ძალიან გაფასებთ ვოლვერდს. ნახვამდის.